ეს მთავრობაა, მარტო იოცნებენ, დასხედით და იოცნებეთო, განატყუილად თქვა. სააკაშვილი დროე გაზიც შემოგვიყვანე, წყალიც არ ქონდა, დენიც გამოგვიყვანე, პურზე რა პრობლემები იყო, პურიც მოგვიყვანე და იმა კიდე გამაიყვანა ციხიდან ამოტოლა ავაზაკები. რა გააკეთე? რაც ეს მთავრობა დადგა, სიხარული არავის არ აქვს. ეს ყოფილა აფერისტი. აფერისტი ყოფილა ეს უფროსი. ვინ უფროსი? ივანიშვილი. იმითი რომ პირველ წელიწადს სინამდვილეში ყველაფერი დააკმაყოფილა რაღაც იქ და იმის შემდეგ ზის შუშაბანდიან შენობაში და გარეთ არ გამოდის. ეხლა გამოვიდა, ეხლა შუა დღისას რო გზაში ხალხს ახოცავენ. ეს მთავრობა არის? აი ესეთი პასუხი მიიღეს ჩვენმა ჟურნალისტებმა კახელებისგან კითხვაზე, რა პრობლემები აწუხებთ მათ ყველაზე მეტად და რა საკითხების გადაჭრას ელიან ისინი ყველაზე მეტად თქვენგან, პოლიტიკოსებისგან. კიდევ ერთხელ ვნახოთ მთავარი პრობლემები.